დაგოდე აბა რას გამოიყვან და მე შევეცდები მოვიფიქრო რამე არ ვიცი. I win. Yeah, I win. I win. აი რო საერთოდ არაფერზე არ გეკითხება ისე ვარ ეხლა დასწრებით. I win. საერთოდ რო გადაკეტილი გაქვთ. ტვინი აი ეგრეა. თორე აბა მათემატიკა რო იყო და გული ხარ ნეტა რა დასაწერი გავიგე შევძლებ ამის ფიქრით თელს დავალებას ვაწერინებდი მაგრამ ზოგჯერ რო გადამეკეტებოდა всё ცოტა რაღაცაზე აი უაზროზე ძალიან ადვილზე ლობიოს უნდა ამდენი ხახვი და ნიორი ის სუნელი არ მუხა მიყიდა და მომიტანა მომიტანა კი არა და მომიტანს ხამე რომ მოვა 1 კილო მიყიდა აი მაშინის რეული დაახურე იმაზე არ დააყარო იქ და იატაკზე არ დამიყარო ნამცეც თებში იმიტომ დაგიდე რომ გქონდეს იქ ახლოს რამდენი ხანია ლობიო არ გამიკეთებია ხალხო ძალიან დიდი ხანია ახალ მახსოვს როდის მქონდა საერთოდ რა მახსოვს მაგრამ მას რა მახსოვს მქონდა ლობიო არა იგი არა What is that? დილით ხომი და საცივი ჭამეო მუხრანი. I get away first. გაუყინავს დედამთილზე ესე შეუნახია. I want food. ახალი წლის. You lose. You lose. No, I შეიძლება ეს ნიური ამenya. Take one bite. Okay. Rock, paper, scissors, shoot. I got. Rock, paper, scissors, shoot. You got rock. That means I win. No, rock is it. კარგი, ჭამეთ ახლა. Can rock burn? Can scissors burn? Then what can burn? Paper. მოგეთ ესე უნდა დავჭრა ყველა რაც მაქვს ეს ხახვი. No, like this. Rock, paper, scissors, shoot. 1 კილო ლობიო ხომ ხარში გუში. ლობიანი რო გავაკეთე და დანარჩენი იმავე ქვაბში ჩავყოვე. ჩუმად და იქ გავაკეთებ, მაგრამ მე გადავიყავ სხვა ქვაბში. Come on, let's play. Rock, paper, არ მინდა ზემოთის მერე დუბლის პროცესში რო ისწრება და მე გადავიდან ოხ მაურობა ამდენი მაქვს ერთად ხახვი ნიორი ჩავყარო და მოიხარშოს 17-ს გამოვაკელი 8 შენი ასაკი 2 ცალი წარე წიწაკა მწვანე მოკლედ ძვირფასებო მე აქ ვერ გავიგე ეს 22 წლის წინ რას ნიშნავს აი ხელი გაწიე ბიჭო ვერ გავიგე აი უყურეთ 22 საწერი აგერ უყურეთ 22 7 წინ წერია მარა ეს ვერ გავიგე როგორ 22 როცა მამა 46 წლისა მე კი 13 წლის ვარ რამდენი წლით იყო მამა ჩემზე უფროსი 7 წლის წინო არ ვიცი ეს არ მგონია მე
ახლა უყურეთ, მე დავწერე ასე. მამა არის დამაცადე შვილო. ბიჭოს ის არასწორი მგონია და რატომ მგონია? მამა არის 37 წლის. მე ვარ 8 წლის. რამდენით იყო უფროსი მამა 5 წლის წინ? ესე იგი, გოდე გამოდის 3 წლის, მუხრანი გამოდის 29 წლის. 29-ს. ხო, 29-ის გამოდის მუხრანი. ესე იგი, 29-ს გამოვაკლოთ 29 წლის გამოდის მუხრანი 5 წლის წინ. 32-ის ჯანდაბა. გაიწია ბიჭო და ნუ მირევ თავ გზას. ხო, აგერ მიწერია 37-ს გამოვაკლოთ 5, 32 წლის გამოდის მუხრანი 5 წლის წინ. გოდე თუ გამოდის 3 წლის, ესე იგი 32-ს კი აგერ მიწერია. ულეთ 32-ს გამოვაკლოთ 3, ესე იგი 29 წლით არის უფროსი. მე მგონი სწორია. სწორია, მაგრამ აქ ის ვერ გავიგე 22 წლით. 22 7 წლის წინ. გამიწია ბიჭო, 46 გამოვაკლოთ 7, 39 წერია. სწორია. მაგრამ 3-ს გამოვაკლოთ 7, 6, კაი. 6 წლის შვილი 39-ის. ის მე აქ 33 წერია და აბა აქ რატო წერია 27? ო, სწორია, აქ 33, აქ შეცდომით დაეწერა ალბათ? 33 უნდა ეწეროს, 22 არა. 33 უნდა ეწეროს, მე მგონი დაეწერა ალბათ 22. შეცდომით. მე მგონი 33 უნდა ეწეროს. ხო და ესე იგი ადვილად გამოვიყვანე. ეხლა ჩემი გამოვიყვანო მაშინ. დედა არის მე ვარ ეხლა 35-ის. ვიცი 35-ის. გოდე არის 8 წლის. რამდენით ვარ უფროსი მე 5 წლის წინ. დედიკო ვერაფერი გამიგონებს. რა ვერ გაიგე დედიკო? 35-ის ვარ ხო მე? აი უყურე 35-ს გამოვაკლოთ. შენი ასაკი. ასე რო დავჩხაპნე? 35-ს გამოვაკლოთ შენი ასაკი 8 წელი. გამოდის 27. მერე 5 წლის 8-ზე გამოვიდეს შენი ასაკია. 27-ის ყოფილვარ მე. მერე შენ 8-ს გამოვაკლოთ 5 ტოლია 3. ოჰო, მერე ამას 27-ს არა, ჩემს ასაკს 35-ს უნდა გამოვაკლო 5. ტოლია 30. 30 წლის ვიყავი მე 5 წლის წინ. შენ იყავი 5 წლის წინ, 3 წლის. ესე იგი 30-ს გამოვაკლოთ 5. ტოლია 25. 25. ყოფილვარ შენზე უფროსი. ხო, მოკლედ, არ ვიცი ხალხო, ვინმე არ ხართ აქ, კარგად რო იცით მათემატიკა. სწორად თუ ვიან გარეშე დავიწერთ, მაგრამ რას გაიგებთ, ხა ჩემ დაჩხაპნეს თქვენ, მაგრამ ესე მე თუ არ 35 წლის და გოდე 8 წლის. 5 წლის წინ. რამდენი წლით უფროსი ვიქნებოდი მე მეთქი. აი ეს არის კითხვა. და მამამისსაც ესე იყო იგივე. მე ვამბობ რომ 25-ით. მაგრამ როგორ? მასაც ვერ ხდები. დაიცადა ბიჭო? მამა. არა. ღმერთო შენ მიშველი რას ვწერ არ ვიცი. აი
37 მუხას ასაკი. ესე იგი აქ ჩემი ასაკი უნდა მეწეროს. მერე 3 რატომ მოვაკელი? ახ, 3 წლის არის. კი, სწორია, დაიცა 27-ით. 27-ით. 27-ით ვარ უფროსი. ხო. ჩვეულებრივად ვიღებ ამას, მაშინ. საერთოდ არაფერი არ უნდა ისე. ჩემს ასაკს, გოდეს ასაკს გამოვაკლებ და 27-ს ვიღებ. ჩვეულებრივად აქაც იგივეს ვიღებ. და ეს უნდა ვიფიქრო სწორ პასუხად, მაგრამ აქეთ Mama Michk. ო, აქეთ იმიტომ რომ უბრალოდ იმით იწყებს. 7 წლის წინათ აქვს დაწყებული და მაგიტო. რაიო? არა სხვა თუ გამოვა ეხა 7 წლის წინ. კაი. 35 არის ჩემი წელი და რადგან ამ წლით იწყებს 5 გამოვაკლოთ. 30 ყოფილვარ 5 წლის წინ. მერე შვილი, ეს კაი. 6 Dadika. დამანებეთ რა თავი არის? მე ვფიქრობ რომ ჩემი სწორია. იქაც ისე რომ არ იწყებოდეს და ეს რომ იწყებოდეს ჩვეულებრივად იმით რა ქვია, ეხლა ვიღაცა გამნანწყავს ამას. ამით, მაგრამ რა ვუყო? რაც უნდა ის დაუწერიათ. მე როგორც დავიწყე ისე. ესეც ისე რომ დაწყებულიყო. Hello, I'm gonna go. მე პირდაპირ ჩემი ასაკებით რომ დავიწყე მაგიტო. მოკლედ დამიწერეთ თუ რიმე მოისმენთ ამას, სწორი ვარ თუ არა, რაც ჩემს იმაში დავწერე და იქ მოკლედ არ ვიცი არ მაინტერესებს ვერ გავიდე, უნდა ვიარო მაშინ. Mathematic math. ხო. გოგო და გულია, ჩემჭიქას უყურებს, მოკლედ წავედი ძეფასებად ხანდა, წანილიც უნდა დავჭრა. ახლა Chat GPT-საც ვკითხე, აქ ასე არ იწყებს ანგარიშს, ისე იწყებს როგორც მე და სწორი პასუხი პირველივეზე არის ცნობილი. პირველივეზე. აი ესენი არც სჭირდება მე რომ გამოიყვანო. ეს მხოლოდ მაშინ გჭირდება, მაგრამ ისიც არა. უბრალოდ შენ რამდენის იქნებიო 5 წლის წინო თუ კითხავენ 8 5-ს გამოაკლებ და ეგ არის, მაგრამ პასუხი მაინც 29 გამოდის პირველივე დაანგარიშებაზე. მოდი დედიკო, გასწავლო, უყურე დედი. მოდი. მომისმინე, ასეთი ამოცანა თუ შეგხვდება, უყურე. პირველი, აი, რომელიც ნაჩვენები არის რიცხვები. წლოვანება რამეს არ აქვს მნიშვნელობა, რაც არის ნაჩვენები, ეს გამოაკელი და აქ რასაც მიიღებ, სწორი პასუხი არის ის. გაიგე? არა აქვს ჩემი აზრი, აქვს გონიათ, რომ შემდეგისთვის გამოიყენოს, მაგრამ არა აქვს ჩემი აზრი. საერთოდ არ სჭირდება სწორი პასუხის შესახებ ამ ყველაფრის გამოთვლა. რა იყოს იგივე? შენ რამდენი წლის იქნებიო, მაშინო შენს ასაკს გამოაკელი იმდენი წელი და მე ამდენის ვიქნები სესწრაფი და всё, ამდენის გამოკლება არ სჭირდება. ჩემს თავში მეპარებოდა ეჭვი და თურმე სწორი ყოფილვარ. ეხა დაუწერე ეს. ხო და ზუსტად სამივე შვილებს გეფიცებით, ზუსტად მე როგორც დავიწყე ანგარიში, ანუ მე პირდაპირ ბავშვის წელს რო ვაკლე, ზუსტად აი ესე დამიწერა, თან გიხსნის რა როგორ და სწორი ყოფილვარ ხო. რატომ მეპარებოდა ეჭვი არ ვიცი, მაგრამ აქ რო ისე არ იწყებოდა, აქ იწყებოდა 7 წლის წინ, ანუ იმის გამოკლებით ქონდა დაწყებული, აი მაგიტო შემეპარა ჩემს თავში ეჭვი, რომ აი მე პირდაპირ ამეებით ვაკლებდი ბავშვის წელს,
პირდაპირ ასაკს ვიღებთ. სწორ პასუხს ვიღებთ, რასაც გვეკითხება ამოცანა და თუ ჩვენს წელზე გვეკითხება, ეგ არაფერია, ჩვენს ასაკს გამოაგლებთ 5 წელს და მორჩა, ან ნებისმიერი რამდენი წელი. სწორი ყოფილა ახლა. მაგრამ სამიორშიდებს ვიცავ ის თავიდან ამდენი რა ვიწვალე, ანუ ესე და მე ნერვიულობდი იმაზე, რომ აი როგორ აქ მე სხვანაირად ვიწყებ და იქ მაშინ მასწავლებელი სხვანაირად აქ დაწყებული და ესე იგი მე არ ყოფილვარ სწორი, თქმა სწორი ყოფილა. ასეც შეიძლება და ისეც, მაგრამ ჩემი დაწყებული ანგარიშით, ანუ როგორც დავიწყე მოქმედება, ანუ ჩემი მოქმედების შესრულებით პირდაპირ პასუხს ვიღებთ. და ასე სადღაც ვიღებთ მეორე, მესამე მოქმედებით ვიღებთ პასუხს სწორს და ესე ჯობია პირდაპირ ქემაინც გამოაგელით თქვენი წელი და მივიღებთ სუსტ პასუხს. აი გოგო ვარ მე. ეს ოხრახუშია. თვარდა. წვრილად ვერ დავჭერი, მაგრამ რაც არის ეგ არის მაინც ჩაიხაშება ის. Honey womb. ხინდი ჩავამატე. დედიკა ანუ ლობიოს აკეთებ. ხო. დედიკა ელასტიკები მაქვს. მოკლედ ასე. Six awesome now. სუფთა რა იყოს კეთილი მიდევს. ისეც ცოტა მოიხარშოს და მე ჩავჭყლიტავ. წყალიც აქვს და მეზარება კიდევაც ეგისა. არის დალება. ჩაგახედეთ ახლა სანამ იხარშება. ამდენი წვანილი ჩავამატე. გამოიხარშოს ეგ კარგად და მე სხვა ქვაბში გადავიტან, იმიტომ რომ აი აქ კედლებზე არის ის მონახარშის და ამიტომ არ მომწონს სხვა ქვაბში გადავიტან მე. მოკლედ იხარშება ჩვენი ლობიო კი არა და მოხარშულია და ხახვიდან ორი იხარშება ხო და ციცაკა რო ჩავყარე ის ამებს ჩავამატებ ძალიან მინდა ლობიო მაგრამ ხეს არ შევჭამ ხვალ შევჭამ ხვალ მივიღეთ მე მივერთმევ მოკლედ. ისიც ასე ხა დუღს გადმოვიტანე ახალ ქვაბში და უფრო გასქელდება ეგ, მაგრამ არ უყვარს მუხას ის ძალიან ხომივით აკეთებო მეუბნება, სულ ვცდილობ რომ ცოტა ესე იყოს. ბოლომდე არ ჩავჭყლიდე, ცოტა დავტოვე. ახლა მე ხარ ჭამ ამას მუხა ის გემოვნებით ვაკეთებ ძვირფასებო. ის სუნელი არ მაქვს, ამიტომ არ დამიმატებია. თუმცა იყოს ძვირფასებო. ეხა всё გამოვთორქორე. მე კიდევ დავიწვი ერთი წუთით გავედი და კიდევ დავწვი ლობიო. всё მოკლედ. ეს ვინ არის ეკავს? ჩემი ტემუს ამანათი თუა. ეს ვინ არის? არ ვიცი. იმას გეუბნებოდით რომ დამირეკა ამანათის ის იყო. კურიერი იყო რა მოკლედ. ის ვიდეო გავანახებე და
ნახევარი ავტვირთე, რომელიც ავტვირთე, ამიტომ პასუხი მე აქ ამ ვიდეოში გაჩვენეთ. თუმცა იმავე დროს მოხდა ეგ. მოკლედ ერთი ვიდეო იყო სრული გავანახევრე. ეხლა გავხსნათ ჩვენი ამანათი, ეხლა არ ვიცი რა მოვიდა. რომელი მოვიდა არ ვიცი. ესეც თუ არ მომეწონა. მე თქვით თქვენ. ხო, ეს ბავშვებისთვისა ცხვირის გამოსარეცხები. აი ესენი. ბრიელმა დამირეკა შენი ბინის ქვემოთვალო და გავიხედე რა არ ხარ მეთქი ვეუბნები. შენი ბინის ქვემოთ არ ხარ თქო. ნახეთ. აი ესე იქნება. ეს მრავალჯერადი და აქ რამოდენიმეა, ხომ? თავაკები ცალკე მოყვება და შპრიცები არის ზომების მიხედვით. აი ასე, ყურეთ. აი ასე და ეს თავები. ამას ამაში ჩავდებ, რომ ისე არ მქონდეს პირღია. მე გეგას ცხვირი მიჭირს სულ და ამიტომ ეს მე მგონი მეორე მოვა კიდე. ხო. ყველაფერი არ არის. უი, სატენი, იმედია ჩემი სატენის თავი ვარგა. ეს წყლის ფილტრი, ეს სატენის, აი ესეთი კაბელი მე თამთამ მაჩუქა, იმიტომ რომ ჩემი გამიფუჭდა. ესეთი არა, ამას ერთნაირი ის აქვს. თავები. ყურეთ. ესეთი მქონდა ჩქარაროტენი და ესეთი ორივეს ერთნაირი ის რო აქვს. ხო და ის მაქვს შავი, რა ქვია მაგას? ადაპტერი თუ რა ვიცი მოკლედ და ეს შევიძინე, იმედია ის ვარგა. და ის არ იყო გაფუჭებული და კაბელი ტყუილ არ გადავაგდე. ჯინსები არის, რა თქმა უნდა, მაღალწელიანი. აი ესეთი შლაქსი. ძალიან გრძელია, მაგრამ მაღლებზე მოკლედ მე გაჩვენებთ, თან სტრეიჯია. და არის ესი ზომა, მე M ზომას არ ვიწერ არაფერს, ისედაც იცით, მე მგონი ეგ XS და S. ეს ძალიან მომეწონა და ჩაცმულზე მე გაჩვენებთ. მე პალტო არ მაქვს, მეთქი გითხარით და აი ეს ვიყიდე, იმედია ეს მაინც მომიხდება და მომეწონება. მე ესეთი არის. აი ესეთი უკან. აი ასეა. იმედია მომიხდება, ხო. რა ზომაა ეგ დიდი ხო არ არის. ის მივაბრუნე. სქელია, კაი, ანუ ცუდი ხარისხი არ არის ეგ. ეგ 65-ად ვიყიდე. და 65-ად აქ არ არის. ეს იზომა ესეც. მოკლედ რა მიცუდი არ არის. ამ ფერის არის ჩექმა აქ იქნება ეხა და იმასაც გაჩვენებთ. ეს კამარი მოყვება. ჩექმა არის. ხო. მეტი არაფერი ამაში. დიახ, დააყოლეს და ისიც გზაშიაო ეწერა და ამაზე არ მithქია, მეორეც ხო არ არის შენთან მეთქი, იმიტომ რომ ერთი და იგივე ფირმის კურიერმა წამოიღო. ეს შექმნა იქნებოდეს, კაი არ მინდა არაფერი. ნახეთ.
მაღლებია. რა ვიცი, ცუდი არას ჩანს. დავი ხალხ, ცუდი არ ჩანს. მე ეს სტილია. იმედია ზემოთ დადგება ნორმალურად. იმედია მომეწონება, მომიხდება. თუ არ მომიხდება, ეგეც არის მასვისა. მუხლ ზემოთ არის ეს და მოკლე კაბებთან ლამაზი იქნება. მეთქი მაგიტომ გამოვიწერე ის ღია ფერის კიდე. კადა ორეული, ზედა ქვედა რო არის. და ეს მოსაცმელის ღია ფერის მაგიტო გამოვიწერე. ეს უნდა მოვიზომო ეხა მე და შევხედო. ხო, მანამ დაგემშვიდობებით ეხა იმ ვიდეოს მივუერთებ ერთმანეთს და იმასაც აგეტყვითავთ და მე გაჩნდებთ ამ ყველაფერს თუ როგორ მოვიხდი. მე გამოვიფიქრებ. გამობრანჯვას. თუ მომეწონება თან, თუ მომეწონება ხო ისე არ მოვა. წავედი აბა ბედნიერ მშვიდობიან და ტკბილ ღამეს გისურვებთ ყველას.